სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის განცხადება 2 დეკემბერი 2014 წელი. რუსეთის ფედერაციის ხელისუფლება აფხაზეთის დეფაქტო მთავრობასთან და მომავალში ალბათ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის მმართველ ძალასთანაც ხელშეკრულების გაფორმებით საქართველო-რუსეთ შორის არსებულ ისედაც რთულ პოლიტიკურ სიტუაციას კიდევ უფრო ამწვავებს და ერთმანეთისგან აშორებს ორ მოძმე მართლმადიდებელ ხალხს. მინდა საზოგადოების ყურადღება ორ მომენტზე შევაჩერო. ამ ხელშეკრულებით უგულებელ ყოფილ იქნა საერთაშორისო სამართლით საყოველთაოდ აღიარებული პრინციპი, რომლის მიხედვითაც მსგავსი გადაწყვეტილების მიღებისას გათვალისწინებული უნდა იყოს ნება ადგილობრივი ძირძველი მოსახლეობისა. ყველა მიცის, რომ ჩვენ შემთხვევაში ამ მოსახლეობის უდიდესი ნაწილი 20 წელზე მეტია იძულებით არის გადაადგილებული და ბუნებრივია მონაწილეობას ვერ იღებდა ტერიტორიის ბედის განსაზღვრაში. უკვე მე რამდენი დაღნიშნავთ იმასაც, რომ კარგახანია არ გვეძლევა საშუალება აფხაზეთში მცხოვრები საქართველოს ეკლესიის მრევლის რელიგიური მოთხოვნილებების დაკმაყოფილებისა, რაც ასევე საერთაშორისო კანონების დარღვევაა და სხვა. რა თქმა უნდა, მომხდარი ფრიად სამწუხარო რეალობაა, რომელსაც ჩვენ ვერასოდეს შევეგუებით. მე ადრეც ვამბობდი და კვლავაც გავიმეორებ, რომ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყნისთვის ეს დროებითი განსაცდელია. საქართველო აფხაზებთან და ოსებთან ძმურ ურთიერთობას ადრე თუ გვიან აღადგენს და აღადგენს ტერიტორიულ მთლიანობას, რადგან სიმართლე და სამართლიანობა აუცილებლად იზეიმებს. ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი.